მის სიმღერებსა და კომპოზიციებში კი ტემპერამენტი და ემოცია მას შესრულების ორიგინალური მხოლოდ მისთვის დამახასიათებელი ჟღერადობა აქვს. 17 მარტს ფილარმონის დიდი საკონცერტო დარბაზი ჯაზის ცოცხალი ლეგენდის ტანია მარიას კონცერტს უმასპინძლებს. საღამომდე ერთი დღით ადრე კი მუსიკოსის ვიზიტის დეტალებს ჩვენი კორესპონდენტი თამარ გრძელიძე კი ამბობთ. კონცერტამდე ერთი დღით ადრე მხოლოდ ბრავო რეკორდსის პრეზენტაციაზე მისული მსმენელისათვის ტანია მარიამ საკუთარი შემოქმედებიდან ერთი კომპოზიცია შეასრულა. კომპანიის პრეზიდენტ ზაზა შენგელიასა და ტანია მარიას მეგობრობა 16 წელს ითვლის. ამიტომ როდესაც მუსიკოსმა მელომანის ხმისჩამწერი სტუდიის გახსნის შესახებ შეიტყო, თბილისში ჩამოსვლა გადაწყვიტა. სწორედ ამ მოვლენას უკავშირდება კონცერტი, რომელსაც ბრაზილიელი მომღერალი ქართულ მსმენელს ყოლა ჩუქებს. I'm very proud to be here. ძალიან ამაყივა რომ აქ ვიმყოფები ზაზასთან განსაკუთრებული მეგობრობა მაგავშირებს და ვიცი რომ ეს მისი დიდი ხნის ოცნება იყო. ჩვენ უნდა დავეხმაროთ მას ამ ოცნების ახდენაში. ქართველებს გაუმართლათ რომ ასეთი სტუდია აქვთ. ვისურვებდი დიდხანს მეცოცხლა რადგან ბრავო რეკორდსის შედეგები მენახა. რა თქვა, ნუ თვითონ გამოხადა თავის აქტუანობა და უდიდესი კმაყოფილება რომ გაიხსნა ასეთი რამ. ის რაც 33 წლის წინა წარმოუდგენელი იყო პირველად 1995 წელს მოხდა. როდესაც ზაზა შენგელია ლიზა ბაგრატიონთან და ბათა ჯორჯიკიასთან ერთად ტანია მარია თბილისში ჩამოიყვანა. ის პირველი უცხოელი ვარსკვლავი იყო, რომელიც დამოუკიდებელ საქართველოს ესტუმრა. 2002 წელს მომღერლის მეორე ვიზიტი შედგა. 2008 წელს კი ტანია მარიამ შავი ზღვის ჯაზ ფესტივალში მიიღო მონაწილეობა. მისი ჩამოსვლით ჩვენ შევიძინეთ ძალიან დიდი მეგობარი და ჩვენ გვაქვს საშუალება ძალიან წრფელ, ძალიან რაღაცა ამაღლებულ მუსიკას სამკონდე შეხება მისი შესრულების სახით. ხო, ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში ბრაზილიური ჯაზის ლეგენდა ქართულ მაყურებელს მეოთხედ უნდა შეხვდეს. ჟურნალისტების დასმულ კითხვაზე თუ როგორ პროგრამა შესთავაზებს კონცერტზე მისულ მსმენელს, მუსიკოსმა მოკლედ უპასუხა. რა შევასრულებ, ხოლმე სიურპრიზია თუ ეს ახლა გითხარით, სიურპრიზი აღარ გამოვა. სიურპრიზების მოყარულ ქალბატონს მოულოდნელი საჩუქარი ძალა სულაკაურმა გაუკეთა. ხატვარმა ტანია მარიას კარიკატურა სპეციალურად მის ჩამოსვლასთან დაკავშირებით დახატა. დაზას თხოვე რომ აი ეს ლამაზი ვასკლებელი ჩამოვლენ იქნებ მე დავხატე მეთქი ამეთი კარიკატურა და შენ გადასცე საჩუქრად და შენ პირადად გადასცენ საჩუქრას აი ვასკლებს ვისაც ჩამოიყვან ეს პირველი ნაბიჯი იყო ტანია მარიასთვის ეს საჩუქარი ტანია მარია საკუთარ ბენდ ვივა ბრაზილთან ერთად სავარაუდოდ საათნახევრიან პროგრამას გვირდება. სამწლიანი პაუზის შემდეგ ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ჯაზმომღერლის საღამო 17 მარტს ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში 20 საათზე დაიწყება.